ეხლა გავაკეთოთ პაუზა თუ დასასრული. ორი ვარიანტი იქნება, პირველი და მეორე ვარიანტი. პირველი და მეორე. აჰა. პირველი. აჰა, მეორე. ეს თოჯინები ვინც არ იცის, ურთიერთობაში ვინცაც გინდათ და განმტკიცდეს თქვენი ურთიერთობა, სხვათა შორის. აი ამ თოჯინებზე ხდება მაგ ყველაფრის გაკეთება. დაშორებულებზე არა. პირველი ვარიანტი, ვინც აირჩია, აუცილებლად პაუზა, ჩემო კარგებო, აუცილებლად ძალიან ესე რომ ვთქვათ, სერიოზული ნაბიჯები დაპირებს ეს ადამიანი თქვენთან კონტაქტზე გამოსვლას, მიუხედავად იმისა, რომ მაინც არის ის მომენტი, რომ თითქოს არა გონიათ, ხო? იმედგაცრუებული არის. მაგრამ აუცილებლად გამოვა ეს ადამიანი კონტაქტზე. მეორე ვარიანტი, ვინც ჩაიფიქრა, თქვენ შემთხვევაში პაუზა თუ დასასრული. ხო. მეორე ვარიანტშიც უიმე დედა. აქ დასასრული კი არა, აქ ყურებამდე არის შეყვარებული და რისი დასასრული, რა დასასრული, თქვენი დაკარგვა საერთოდ იდეაშიც არა აქვს ამას, უბრალოდ იცოდეთ, რომ თვალს ყოველ შემთხვევაში გადევნებთ. არავით არ დასასრული.